ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელი სოფლებში შეხვედრებს აგრძელებს. სულხან მახათაძე ამჯერად ზოდის ტერიტორიულ ორგანოში შემავალი სოფლების მოსახლეობა შეხვდა. მუნიციპალიტეტის მიმდინარე წლის პრიორიტეტები გააცნო და მათი პრობლემები მოისმინა. ბატონ მახათაძე მოვიდა 8 თვის განმავლობაში ორჯერ სოფელ მახორდმანში და ჩვენი გაჭირება შეისწავლა. გზა არის აუცილებელი პირველში გასაკეთებელი. სკოლაში ბავშვები ფულსღებულონს ტრანსპორტი მარშუტკა არ დადის და ფულსღებულონს. დანიშნულია ექიმი, დანიშნული ექთანი და სოფელ მარიცის რაგვარები არიან შემოზული. სოფელ ზოდისა და დარკვეთის მოსახლეობამ სხვა მრავალ პრობლემასთან ერთად საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებასა და სასმელი წყლის პრობლემაზე ისაუბრა. ჯერ ცენტრალური გზა ხუარბარგი არ ვარგია და შიდა გზები კიდე საშინელია. მაგალითად სამართველოებმა გაანადგურეს ესმის ტერიტორიები და აღარ მოასწორეს. შევხვდით მოხოროთუბნის, დარკვეთის და ზოდის მოსახლეობას. ბატონმა სულხანმა მოახსენა აღნიშნული პრობლემების შესახებ, თუ რა დიდი პრობლემების წინაშე დგას როგორც ქალაქი, ისე სოფელი. სულხან მახათაძემ სოფელ დარკვეთში საბავშვო ბაღი დაათვალიერა. ბაღში, სადაც ინფრასტრუქტურა სრულიად მოუწესრიგებელია, 40 ბავშვი სწავლობს. მდგომარეობა საბავშვო ბაღის უმძიმესია. ჩამოდის შენობის ნაწილში წყალი, იატაკი დანგრეულია, კარფანჯები თითქმის გვიჭირს ფანჯების გამოღება, იმიტომ რომ ავარიული მდგომარეობა არის შექმნილი. დღეს ბატონი სულხანი იყო ჩვენ საბავშვო ბაღში მოსული სტუმრად, დაკვირდა სახურავს, კარფანჯებს, დიდება და მადლობა უფალს და მადლობა შემდეგ ბატონ სულხანს. მიმდინარე წელს განსახორციელებენ ინფრასტრუქტურულ პროექტებს შორის ერთ-ერთი ჭიათურიდან დარკვეთისა და ზოდის მიმართულებით საავტომობილო გზის 4 კილომეტრიანი მონაკვეთის მოასფალტება დაგეგმილი. ერთი რაც მინდა ვთქვა, ამ მიმართულებით დარკვეთის ზოდის მიმართულებით წელს ინფრასტრუქტურული პროექტების სახით ჩვენ რეგიონალური განვითარების ფონდიდან გეგმავთ ამ გზის ასფალტირებული გზის აპარის მოწყობას, რომელიც წელს აუცილებლად განხორციელდება ეს სამუშაოები, ეს პრობლემები, რომელიც მათაც უხებთ, ეხლა ჩვენ მოვინიშნეთ. ჭიათურის მუნიციპალიტეტის გამგებელმა მსგავსი ხასიათის შეხვედრები უკვე 20-მდე სოფელში გამართა.